მადლიერება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის. ერთმა დააგვეცოს, ერთმა გადახაროთ. გიორგის დიდი მოწამე გიორგის ხსენებას. და ეს კიდევ პროექტია ნორმაგის თანამდებობა. სტუმრები არიან ჩვენთან. ჩვენი ეკლესიის წარმომადგენელი მეუფე დოსითეოზე და ბელგიის და ჰოლანდიის მთავარი არის და ასევე არიან სტუმრები ჩვენთან ჩამოსულები, რომლებიც პირველად გავიცანით მეუფე ათინაგურამ 2017 წელს, როდესაც მოგვიწია მეუფესთან ჩასვლა სტუმრად. აქედან წავაბრძანეთ ქეთევან-წამებულის ხატი და შევთხოვეთ დიდმოწამე ქეთევანს ამ ჩვენი ორი მხარის, ორი ეპარქიის მღვდელმთავრებისა და მრევლის ერის ერთიანობა ქრისტეში, მეგობრობა, ურთიერთისა სიყვარული და ღვთისწინაშე მართლა დგომა. და მაშინ ჩვენ იქ დავესწარით მნიშვნელოვან მოვლენას. საქართველოს ეკლესიას გადაეცა დიდი ზომის ტაძარი, იქ კათოლიკური ეკლესია მოქმედებს და ამ კათოლიკური ეკლესიის ერთი დიდი ზომის ტაძარი გადაეცა ჩვენს ეკლესიას მეუფე დოსითეოს და ამაში დიდი დახმარება აღმოგვიჩინეს აი იმ მეუფეებმა, რომლებიც დღეს ჩვენთან არიან. მეუფე თეოგენი არის კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს წინამძღოლი ბელგიაში, ჰოლანდიასა და ლუქსემბურგში და ჩვენი, ასე ვთქვათ, მეგობრობა მეუფესთან და ამ ორი ეკლესიის მეგობრობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ვიცით სამწუხაროდ, რომ ბევრი ემიგრანტი ყავს და ევროპაში ძალიან ბევრი არის. მეუფე დოსითეს იქ შრომა, სულიერი შრომა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენმა ხალხმა შეინარჩუნოს თავისი თვითყოფადობა და თავისი სინდისი, ადამიანური სახე, მართლმადიდებლური. და აი მეუფე იქ ძალიან დიდად შრომობს და ეს მეუფეები მას მხარში უდგნენ. როდესაც გადაწყდა საქართველოში ჩამოსვლა მეუფე ათინაგორამ, მეუფე დოსითეოსთან ერთად გადაწყვიტეს, რომ წმინდა გიორგის ხსენების დღე აღენიშნა ალავერდის დიდ საკათედრო ტაძარში, რითაც ძალიან გავიხარეთ და რისთვისაც პირველ რიგში ღმერთს, მერე დიდმოწამე გიორგის ქეთევან-წამებულს და თითოეულ თქვენთაგანს უხდით მადლობას, ვწირავთ ღმერთს მადლობას და გიხდით თქვენ თითოეულ თქვენთაგანს. აი დღევანდელი ჩვენი დღესასწაული ასე კიდევ გაამშვენეთ. თქვენი ზრუნვით, თქვენი აი ესეთი მსახურებაზე ყოფნით და ღმერთს თხოვთ, თან როგორი ღვთისგანგებულება არის. წმინდა დედოფალი ქეთევანი ჩაბრძანდა იქ, გიორგობას თავად ჩამობრძანდნენ ჩვენთან. ასე რომ ეხლა ორი დიდი შუამდგომელი ყავს, უпроსტოდ ორი დიდი შუამდგომელი გვიდგას გარანტად ჩვენ ორი ეკლესიას შორის ურთიერთობის უმჯობესობისათვის წმინდა დიდმოწამე გიორგი და ქეთევან-წამებული. მერს ვთხოვთ, რომ ჩვენი სტუმრების ჩვენთან სტუმრობა საქართველოში და ჩვენს ეპარქიაში იყოს ღვთისმადლით სავსე, იყოს მადლიერებით სავსე და შევთხოვთ ღმერთს, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს ქრისტეში დიდხანს, ას და უკუნისამდე. ეხლა მინდა მეუფეებს გადავცე სიტყვა და დაგლოცოთ და ორიოდეს ესეთ გავახსენოთ. C'est pour nous aussi une grande joie de pouvoir être ici, dans ce beau pays qui est la Géorgie. ჩვენთვისაც არის ძალიან დიდი სიხარული ვიყოთ აქ თქვენთან ერთად ამ ლამაზ ქვეყანაში, საქართველოში. Nous sommes arrivés hier soir et nous sommes tellement heureux que nous avons pu célébrer le premier jour de notre séjour la fête du patron de ce pays, Saint Georges.
ჩვენ ჩამოვედით გუშინ საღამოთი და ძალიან სასიხარულოა ის რომ პირველივე დღე ჩვენი ასე ვთქვათ აქ მოლოცვისა დაიწყო წმინდა გიორგის ამ დღესასწაულზე აქ ამ ტაძარში რომელიც არის თქვენი მფარველი საქართველოს მფარველი Un saint tellement vénéré partout dans l'église orthodoxe et même au-delà de l'église orthodoxe. და წმინდა გიორგი არის ის წმინდანი, რომელიც არის ყველა თაყვანცემული ყველა ეკლესიაში, მართლმადიდებულ ეკლესიაში და არა მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიას ცემს მას თაყვანს. Et que c'est beau d'avoir pu concélébrer ensemble en cette cathédrale qui est dédiée à ce saint. და ეს არის ძალიან მშვენიერი და ძალიან სასიამოვნო, რომ ჩვენ ვიმსახურეთ აქ ამ ლამაზ კათედრალში, რომელიც მის სახელზე არის აგებული. Avec le président de cette célébration, le métropolite du lieu, le métropolite David, qui nous accueille aujourd'hui. დიახ, მის ესე იგი განსაკუთრებით მეუფე დავითთან ერთად, რომელიც იყო წინამძღოლი ამ მსახურების, ვინც უძღოდა ამ მსახურებას, საზეიმო მსახურებას და რომელიც არის ეპისკოპოსი ამ ეპარქიის. Et c'est vrai qu'on s'est rencontrés déjà en 2017 à Bruxelles, que nous avons célébré ensemble la liturgie, la première dans la nouvelle cathédrale du patriarcat de Géorgie à Bruxelles. და ეს მართალია რომ ჩვენ ერთად შევხვდით ერთმანეთს მეუფე დავითს ბრიუსელში კათედრალი ანუ კათედრალი ანუ ეკლესიაში სადაც ერთად ვიმსახურეთ. Et à ce moment-là, il avait dit que nous vous attendons en Géorgie, et bien nous sommes là, Monseigneur. Am მსახურებაზე ბრიუსელში, ამ ლამაზ ტაძარში ჩვენ დავგვირდით ერთმანეთს, რომ ჩვენ ჩამოვიდოდით საქართველოში და აი აქ ვართ. Nous sommes là grâce à l'invitation du patriarche Élie et aussi de Monseigneur Dosithei. ჩვენ აქ ვართ მისი უწმინდესობის მოწვევით ილია მეორესი და მეუფე დოსითეოსისა, რა თქმა უნდა, ასე. Depuis quelques années, nous travaillons ensemble au sein de la conférence orthodoxe des évêques du Benelux. გარკვეული წლებია ჩვენ მუშაობთ ერთად ეპისკოპოსთა კონფერენციის ეგიდით. ეპისკოპოსთა მართლმადიდებელ ეპისკოპოსთა კონფერენციის ეგიდით ბენელუქსის ეპისკოპოსებისა. Nous sommes plus de membres de ceux qui sont présents. ჩვენ უფრო მეტი ვართ, ვიდრე ახლა წარმოდგენილი ვართ აქ ამ ეპისკოპოსთა კონფერენციიდან. Mais ça arrive que l'un et l'autre a d'autres obligations. მაგრამ ხდება ისე, რომ ყველას რაღაც სხვა მოვალეობები აღმოაჩნდა. Mais quand même, nous sommes venus à 4 avec l'évêque Marc, qui est un hiérarque du patriarcat de Roumanie. მაგრამ ჩვენ 4-მა მოვახერხეთ ჩამოსვლა და მეუფე მარკი, რომელიც არის რუმინეთის ეკლესიის მღვდელმთავარი, avec l'évêque Joachim et moi-même qui relève du patriarcat œcuménique de Constantinople. მეუფე იოაკიმე და მეც, რომელიც წარმოადგენთ კონსტანტინოპოლის ეკლესიას. Et bien sûr avec Monseigneur Dosithei. და რა თქმა უნდა მეუფე დოსითეოსთან ერთად. Et je pourrais dire que quand même nous sommes un peu le noyau de cette conférence épiscopale orthodoxe au Benelux. მე შევიძლია ვთქვა, რომ ჩვენ რაღაც აი ის გული ვართ ამ კონფერენციისა, ის ნაწილი, რომელიც მუდამ ერთად არის. Et le but de ces rencontres 2 fois par an des évêques, c'est justement de travailler un réconfort, je dirais, de l'unité de l'Église orthodoxe. და ის წესი, რომ ჩვენ წელიწადში ორჯერ ვიკრიბებით ერთად, ეს იძლევა საშუალებას იმისას, რომ ეპისკოპოსებმა ერთად ვიმუშაოთ, ერთად ასე ვთქვათ, ვიმოღვაწეოთ ჩვენი სამრევლოების, ჩვენი მორწმუნეებისათვის. C'est en effet le modèle synodal qui a été choisi de se rencontrer
2 fois par an. ეს სინოდალური, ანუ ძველი ტრადიციაა და ყველა ეკლესია ასე აკეთებს, რომ ორჯერ შეხვდნენ ერთმანეთს ეპისკოპოსები წელიწადში. Car en effet, nous nous trouvons sur le même chemin, ensemble. როცა ამას ჩვენ ვაკეთებთ, რომ ერთად ვართ, ჩვენ ზუსტად ამ გზაზე ვართ, რასაც ეპისკოპოსები აკეთებდნენ ყოველთვის. Et nous devons donner des réponses à des problèmes que nous rencontrons sur ce chemin. და ამ შეხვედრის დროს ჩვენ ვპასუხობთ იმ პრობლემებს, რომლებიცაც ჩვენ ხვდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში. Donner aussi le témoignage de notre foi et de notre vécu orthodoxe en Occident. და ჩვენ ასე ვამოწმებთ ჩვენ სარწმუნოებას, ჭეშმარიტ ჩვენ სარწმუნოებას, რომელიც ჩვენ აღმოსავლეთიდან ყველამ ერთად მივიღეთ. Mais ici nous sommes venus en tant que pèlerins pour visiter des beaux lieux ici de ce pays. და ჩვენ ახლა ამ მომლოცველობით ერთობაში მოვედით ამ ლამაზ ქვეყანაში, ჩამოვედით აქ, მოვედით ვართ აქ. De prier pour l'unité de l'Église orthodoxe tellement désirée et tellement besoin aujourd'hui. და მოვედით იმისთვისაც რომ ვილოცოთ, რადგან მართლმადიდებლობას სჭირდება ეს ერთობა, რომელიც ცოტა დაყოფილია დღეს. Et de prier pour la paix dans le monde. და ვილოცოთ მშვიდობისათვის ამ ქვეყანაზე, სოფლიოში, სამყაროში. Car nous sommes venus tout près de ce qui se passe en Ukraine, des orthodoxes qui font le combat contre des orthodoxes. ჩვენ სულ ახლოს ვართ იმ პრობლემასთან, რომ მართლმადიდებლებს შორის უკრაინაში რაც ხდება, ეს ბრძოლა რაც მიდის, ეს ამბავი რაც მიდის, ძალიან ახლოს ვართ ამასთან და Ce n'est pas ce témoignage que nous voulons donner. ჩვენ ეს არ გვსურს არავის. ამაზე ჩვენ ვერ დავამოწმებთ, ეს არ არის ჩვენი Nous devons parler de Dieu qui est amour, Dieu qui est la paix, de Dieu qui nous rassemble au lieu de trouver des conflits dans le monde. ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ჩვენ ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა ვთქვათ იმაზე, რომ ღმერთი არის სიყვარულის, ღმერთი არის მშვიდობის, ღმერთი არის ერთობის ამ სამყაროში. Et nous sommes convaincus qu'avec votre aide, ces prières vont être écoutées au ciel. თქვენი დახმარებით ჩვენ ვართ მოწოდებული ამისთვის, რომ ვილოცოთ ამ მშვიდობისათვის. Continuez aussi vous sur le chemin de l'Église orthodoxe. და გავაგრძელოთ ეს გზა მართლმადიდებლობისა. Gardez les jeunes dans la tradition de l'orthodoxie. და დავიცვათ მართლმადიდებლურ ტრადიციაში მყოფი ყოველი ადამიანი. C'est un grand défi aujourd'hui dans un monde de plus en plus sécularisé. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს ამ სოფლიოში, რომელიც ძალიან სეკულარიზებულია და ძალიან დაცილებული, სეკულარიზებული, ესე იგი დაცილებული საერო თვალსაზრისით რწმენას. Mais avec les bons soins de votre métropolite, je suis confiant et conscient que vous allez continuer comme Dieu le veut. და თქვენი მიტროპოლიტის მეუფე დავითის ასე ვთქვათ დიდი ასე ვთქვათ სტუმართ მოყვარეობით ჩვენ ვართ გამდიდრებული ამ ერთობაში და ვარ იმედიანი ამავე დროს ვარ იმედიანი ამ სიკეთისთვის ამ ლოცვისთვის. Que Dieu vous bénisse tous. ღმერთი გაკურთხებდეს თქვენ ყოველს. Christe Arsga. Christe Arsga. Christe Arsga. Seigneur, chers frères et sœurs au Christ, je suis déjà venu en Géorgie il y a 7 ans de cela. Avec un groupe de pèlerins français. Et depuis 7 ans,
j'attendais avec impatience de revenir dans ce pays. და 7 წლის მერე მე ველოდებოდი ამ მოვლენას რომ ისევ ჩამოვსულიყავი. Monseigneur Dositeos a dit, il a raison, que je fais partie de l'église roumaine. მეუფე დოსითემ თქვა რომ მე ვარ რუმინეთის ეკლესიის წარმომადგენელი რუმინეთიდან. Mais il a oublié de dire que je suis français. მაგრამ დაავწდა რომ მე ფრანკი ვარ. Et comme tous les Français, je suis un peu chauvin. Chauvin, qui aime son père, très patriote. ვარ საფრანკი, მაგრამ ვარ ის, ვისაც ძალიან უყვარს თავის ქვეყანა, ასევე რუმინეთი. Mais dans mon cœur, il y a une place pour la Géorgie. და ჩემს გულში ამავე დროს არის საქართველოს ადგილი. Et je remercie Dieu de m'avoir permis de revenir dans ce pays aujourd'hui et de célébrer, d'avoir pu concélébrer pour la fête du patron de ce beau pays. და მე ძალიან გახარებული ვარ იმით, რომ ვიმსახურე ამ დღესასწაულზე, რომელიც არის ამ ქვეყნის მფარველი წმინდანი და ვიმსახურე მეუფეებთან ერთად. Et je ne vais pas attendre encore 7 ans pour revenir. ახლა 7 წელი ვეღარ დაველოდები კიდევ ჩამოსვლას. Maintenant d'accord. Laissez Artia. Спасибо большое. Очень. Ну, сюда чего? წმინდა მადლობა გადავიხადო. Ça semble le patriarche Oui, მე მინდა გადავხადო მის უწმინდესობას ილია მეორეს. Ilias se aussi le métropolite de cette province géorgienne. Da am eparchis mitropolit David. Et aussi je voudrais remercier mon métropolite de notre métropole en Belgique et exarque des pays européens de Luxembourg et du Pays-Bas et Monseigneur Athenagoras. და მინდა მადლობა გადავხადო ასევე ჩემს მიტროპოლიტს ბელგიისა და ეგზარქს ჰოლანდიისა და ლუქსემბურგისა. Aussi, je voudrais remercier le Monseigneur Marc de l'Église orthodoxe roumaine. ასევე მეუფე მარკს უხდი მადლობას, რომელიც რუმინეთის ეკლესიიდან არის. Aussi, je vous donne, Monseigneur Dositeos, notre remerciement. და გადმოგცემთ ასევე თქვენც ჩემს მადლობას მეუფე დოსიტეოს. Pour votre invitation et pour cette expérience spirituelle de cette jour. და მადლობას ვიმხდით ამ კარგი გამოცდილებისათვის, ამ ლამაზი მოგზაურობისათვის. ეს იყო აქ ჩვენი ის არაფერი. Je voudrais enfin remercier tout le monde, tous les fidèles qui ensemble on a fait une doxologie à notre Seigneur, le Dieu. Un grand merci à vous, à tous. და გილო მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადო თქვენ, რადგან თქვენთან ერთად ვილოცეთ და ეს დიდი მსახურება თქვენთან ერთად გავატარეთ. მადლობა ღმერთს ამისთვის და თქვენ მადლობა. Χριστός Ανέστη. ალიგრია. მე უკვე დიდი მადლობა დავასრულოთ ახლა თორე ჩვენ მიჩვეულებრივად ხარჯის საფორებში.